ეს არის აქამდე უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ერთ დარბაზში ორი დღის განმავლობაში ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, მინისტრი, პარლამენტარები, გუბერნატორები, მერები, სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები სჯეროდით ძალიან მნიშვნელოვან საკითხებს. ამ თვალსაზრისით შეგვიძლია ვთქვა, რომ ფორუმი უკვე წარმატებულია, იმიტომ რომ ის ასე ვთქვათ ამოცანა, რაც ჩვენ დაუსახით ფორუმს, შეიძლება ითქვას, რომ ერთად ჩვენ ამას წარმოგავართვით. მთავარი კითხვა, რომელიც მე, როგორც აი ამ საპარლამენტო კომიტეტის თავმჯდომარეს მყავს, არის სად ვიქნებით 2020 წელს თვითმმართველობის რეგიონული განვითარების თვალსაზრისით. აი ეს არის მთავარი შეკითხვა ჩემთვის, რასაც მე საკუთარ თავს უსვამ და მიმაჩნია, რომ ფორუმი ხელს უწყობს იმას, რომ ეს შეკითხვა განვასაზრდოთ. ყველამ დაუსვათ ეს შეკითხვა საკუთარ თავს. ერთის მხრივ სად ვიქნებით, მაგრამ მეორის მხრივ რა წვლილი შეტანა შეგვიძლია ჩვენ ამ პროცესში. წელიწადში მინიმუმ 3ჯერ იქნება ასეთი შეხვედრა და დასვენი იქნება დედაქალაქში. მაგრამ ახლა ჩვენ ასე ვთქვათ, გავყოფ სამუშაო ჯგუფს, მანამდე შემდეგ შეხვედრამდე გვექნება შესაძლებლობა, რომ შევაჯამოთ, შევაფასოთ განვითარების ეტაპი და ასე ვთქვათ, უფრო მომზადებული, უფრო აღჭურვილი სათანადო, ასე ვთქვათ, საჭიროებებით შემდეგ ფორმზე დასვენ ფორმს,